2014 წლიდან დღემდე, მას შემდეგ რაც საქართველოს და ევროკავშირმა ასოცირების ხელშეკრულება გააფორმეს, საქართველოს ევრობლოკი უკვე 928 ბილიონ 400 000 ევროთი დაეხმარა. ამის შესახებ საუბარია დოკუმენტში, რომელთაც ევროკავშირმა ამ 7 წლის განმავლობაში საქართველოსთვის გაწეული დახმარება შეაფასა. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ მნიშვნელოვანი წინსვლა ბევრი მიმართულებით, მათ შორის გენდერული ნიშნით ძალადობით, არასრულწლოვანთა მართსაჯულების, იურიდიული დახმარებისა და მართსაჯულების ხელმისაწვდომობის მხრივ, თუმცა სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის სფეროში მიღწეული წინსვლა მცირეა. დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების სფეროებში კი უკან დახევის შემთხვევები აშკარაა. ამ ფულიდან ყველაზე მეტი 253 მილიონი სოფლის მეურნეობის განვითარებაში დაიხარჯა. როგორც ჩანს, შედეგი აქაც არ არის სახარბიელო, ვინაიდან დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ამ დახმარების დადებითი გავლენა, როგორც სოფლის მეურნეობაზე, ისე სოფლის განვითარებაზე მოსავლიანობის და წარმოების ზრდის თვალსაზრისით, მოსალოდნელზე დაბალი იყო, ხოლო სოციალურ-ეკონომიკური შედეგების დადგენა რთული. Zvet Chumburidze guertsdeba sakartvelo Eurokavshiris biznes sabchos generaluri mdivani eterši matluba rom movzadit chventan gadatsevashi baton zvet. Ro visaubrot agro sektorze Eurokavshiris dakhmarebis gavlenaze. Ratom ver miigo angarishit aris aghnishnuli, rogorc ukve tsauqitqe chvens maqurebas, ratom ver miigo sakartvelo misargebeli, romelis gatvalisinebuli iqo, rogorc dokumentchia aghnishnuli, mosalodnelze dabali iqo is shedegi, romelis agro sektorma miigo am dakhmareba. Მოგესალმებით, სოფო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Თუ შეიძლება ერთ შესავალს გავაკეთებ, ძალიან მოკლედ. Ეს დახმარება, რომელიც მოიცავს 2014-დან 2020 წლამდე, სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ციფრი არის ძალიან შთამბეჭდავი, 928 მილიონ 400 000, მაგრამ ნახეთ, აქ არის ყველაზე მთავარი ის, რომ თვითონ ურთიერთობა ევროკავშირთან, როდესაც ჩვენ გავაფორმეთ 1996 წელს პარტნიორობა თანამშრომლობისთვის, ჯერ კიდევ ადრე, აი 96 წლიდან დაიწყო, ეს შეთანხმება შევიდა ძალაში 99 წელს და ნახეთ, ეს იყო საკმაოდ გრძელი პროცესი თანადგომის და მხარდაჭერის. Როგორც ფინანსური, ასევე, თქვათ, ეს იყო რჩევები, წინადადებები, რასაც ევროკავშირი ჩვენ გვთავაზობდა და დღესაც გვთავაზობთ. Ну, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს არის საკმაოდ რთული პროცესი და მე ვიტყოდი ხანგრძლივი პროცესი, იმიტომ რომ ის მემკვიდრეობა, რაც ჩვენ მივიღეთ საბჭოთა კავშირის შემდგომ, საჭიროებდა ძირეულ რეფორმებს, ძირეულ ტრანსფორმაციას, როგორც კანონმდებლობის, ასევე მიდგომების, არა მარტო თქვათ ერთ დარგში, არამედ კომპლექსურად ყველგან, ყველა სექტორში. Da, თქვენ თუ დააკვირდებით, 6 სექტორია აქ ნახსენები, სადაც სწორედ 2014-დან 2020-მდე ეს 928 მილიონი გადანაწილდა. ხა, რაც შეეხება ყველაზე დიდ დონაციას, ამ შემთხვევაში მხარდაჭერას, ეს იყო სოფლის მეურნეობა, აგრარული სექტორი და თქვენ კარგად იცით, რომ საქართველო ეს არის სოფლის მეურნეობის ქვეყანა, ყოველ შემთხვევაში ამის ტრადიციები ნამდვილად იყო ისტორიულიც კი და ნახეთ რა არის მიუხედავად იმისა რომ 253 მილიონი აი ამ პერიოდში ჩაიდო სოფლის მეურნეობაში როგორც პირდაპირ დახმარებით ასევე პროგრამებით ის რაც მოლოდინი იყო რა თქმა უნდა იმაზე ნაკლები მივიღეთ სიმართლე გითხრათ არ გამიკვირდა, იმიტომ რომ ნახეთ როგორ არის ყველაფერი ის, რაც მხარდაჭერა არის ფინანსური და ამ შემთხვევაში რჩევები პირველ რიგში ჩვენ უნდა მივიღოთ, ჩვენ უნდა გავუკეთოს ამას ერთგვარი მიდგომები, რასაც ქვია შენი სახელმწიფო ინტერესებიდან. ამ შემთხვევაში აგრალურ სექტორს გულისხმობ, თქვათ რა გჭირდება, როგორ გჭირდება და როგორ შეიძლება პრიორიტეტები განსაზღვრო. იცით რა, პირდაპირ გეტყვით, აქ მარტო ჩვენ არ საზღვრავთ პრიორიტეტებს, ეს რა თქმა უნდა ევროკავშირთან ერთად განისაზღვრება, მაგრამ ნახეთ რა არის შესრულების პროცესი ყოველთვის არის ძალიან რთული. ვინაიდან ამას უნდა გამოცდილება, ამას უნდა სერიოზული ექსპერტები ჭირდება, დარგის ექსპერტები, რომელიც თქვათ სწორ მიმართულებას მიცემს აი ამ დავარქვათ მხარდაჭერას. Მე ვიტყოდი ესე რომ რა თქმა უნდა უფრო ეფექტიანი შეიძლებოდა ყოფილიყო ეს თანხები თქვათ მიღებული და გამოყენებული უფრო ეფექტიანად შეიძლებოდა ყოფილიყო ეს მაგრამ მიუხედავად ამისა არის ის რაც ჩვენ არ გვაკმაყოფილებს რასაც სხვათაშორის მოლოდინზე დაბალი შედეგები მივიღეთ მაგრამ სოფო აქ ერთი მომენტი არის ნახეთ არის სექტორები სადაც თქვათ ეს არის ფიტოსანიტარული ეს არის თქვათ იგივე სურსათის უნებლობის ხაზით ბევრი რამ მოსწორდა. Მე კიდევ ერთხელ ვიზახი ევროპამ ის რაც დააგროვა ფაქტიურად 10 წლეულების მანძილზე და მე ვიტყოდი აი ამ დიდ პერიოდში მიიღო გამოცდილება ჩვენ რა თქმა უნდა რამოდენიმე წელიწადში ამას მარტივად ვერ გავივლიდით მაგრამ
იმისი მონდომება და მცდელობა უნდა იყოს, რომ უფრო ეფექტურად და ეფექტიანად გამოვიყენოთ მხარდაჭერა ფინანსური. ბატონო, თქვენ ახსენეთ აი ფიტოსანიტარია, სურსაცუნებლობა და ეს მიმართულება და დოკუმენტშიც არის აღნიშნული, რომ ამ ხრივ არის წინსვლა. ეს ლოგიკურად უნდა ასახულიყო პროდუქტის ხარისხზე. Თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ მაინც იმპორტზე ვართ დამოკიდებული სოფლის მეურნეობის თვალსაზრისით და ისახება თუ არა ეს მაგალითად ევროკავშირში ექსპორტზე, იმიტომ რომ მიუხედავთ იმისა, რომ იმპორტზე ვართ დამოკიდებულები, მაგალითად რუსეთის ბაზარზე მაინც გადის ქართული აგროპროდუქტი და მეტწილად რუსეთის ბაზარზე იყიდება. Ისიც რა არის, აი ნახეთ რა არის, აქ თანხმედრაში ერთი რამ. Პირველი ის, რომ ხარდაჭერა არის სერიოზული, როგორც ფინანსური, ასევე რჩევები და ასევე შენ პრაქტიკულად გეძლევა შანსი, რომ ასოცირების ხელშეკრულება, რომლის მთავარი ნაწილი, ერთ-ერთი მთავარი ნაწილი არის სწორედ თავისუფალი ვაჭრობა ევროპასთან, გამოიყენო ძალიან ეფექტიანად. Ანუ ეს ნიშნავს, რომ შენ მთელი შენი ძალისხმევა მიმართო აი ამ მიმართულებით, რომ ექსპორტზე გაიწანო შენი პროდუქცია, მაგრამ სამწუხაროდ ნახეთ რა ხდება, არ ეყო 2014 წლის და ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერიდან დღემდე პრაქტიკულად აი ეს წლები არ აღმოჩნდა საკმარისი, რომ ჩვენ უფრო აქტიური ყოფილიყავით ამ შემთხვევაში ექსპორტის თვალსაზრისით. Პირველ რიგში აი სწორედ აქ ჭირდება სახელმწიფოს მთავრობის ძალიან სერიოზული ჩართულობა, თუ სად ჭირდება თქვათ მწარმოებლებს, ქართულ მწარმოებლებს, ქართულ ბიზნესს დახმარება. Მე ვგულისხმობ მცირე და საშუალო ბიზნესს, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ნახეთ და ეს რეგულაციები გარდა იმისა, რომ თქვათ ჩვენ შემოგვაქვს არა იმპორტირებული საქონელი თქვათ ამ შემთხვევაში უცხო ქვეყნებიდან, ჩვენ უნდა განსაზღვროთ რა შეგვიძლია ჩვენ თვითონ ვაწარმოოთ და რა შევთავაზოთ ევროპას. Ამიტომ სწორედ ეს თანხები მე ვფიქრობ, რომ უფრო სამომავლოდ, უფრო გათვლილი, უფრო ორიენტირებული უნდა იყოს სწორედ იმ პროცესზე, რომ ჩვენ გავაფართოვოთ და გავზარდოთ ჩვენი წარმოება. ეს იქნება სოფლის მეურნეობის თუ ზოგადად თქვათ ქართული პროდუქციის. Ძალიან დიდი მადლობა. ზვია ჭუმბურიძე საუბრობდა ჩვენს ეთერში საქართველოს ევროკავშირის ბიზნეს საბჭოს გენერალ